მოგესალმებით მეგობრებო, როგორც უკვე მოგესალმეთ. ჩვენ ვართ, მე მქვია ტასო, მაგრამ ვარა მთავარი კატა. ხო. ეს არის ბარბარე. ბარბარეა. მოკლედ, ეს არის ბაბი, ანუ მთავარი ბარბარე, მთავარი ბაბი. და ხო. მოკლედ, დღეს ჩვენ დავუყუროთ აი ამ პარკურს, მოკლედ ძალიან დიდია და ეხლა ვერ განახებთ ბოლომდე, მაგრამ ხო. ხო, ჩვენ არ ვართ გოიმები. ოი, ვიდეო და ამდენ ხანი დაპაუზებული მქონდა, მე პიპილი ვარ. ხო, ჩვენ არ ვართ გოიმები. ჩვენ ვართ უბრალოდ სასაცილო ხალხი. ხო და მოკლედ ეხლა სასაცილო ხალხი, ხო. მოკლედ ერთ რაღაცას გეტყვით. ვხილებთ, რომ არასოდეს არ დაგვძინავთ. ასეთი იმიტომ რომ ჩვენ წესიერი ადამიანები ვართ, სხვასთან შედარებით დროიდი. მოკლედ მე ხარ მე არ ვერ გავდივარ წესიერ. ხალხო, მოკლედ, ხალხო, ეხლა იქნება სიმშვიდე. სიმშვიდე არის ის, რომ აი ახლა მაგარი საცემია და მე თავს ვიკავებ. გაგვიხს. მე თუ მთავარი კატა აკეთებს, თუ მე რატომ მაქვს პარკურების პრობლემა. მოკლედ, ამან ეს თამაშობს ტელეფონით. ხო და ეხლა მე ვთამაშობ პლანშეტით. შესაბამისად შეიძლება ხმაც კარგად არ ისმოდეს. ბარბარის ხმა. იმიტომ რომ მე მაქვს ტელეფონში ველაპარაკები. ბარბარის ტელეფონში ველაპარაკები. ხო და მე ვარ ვთამაშობ პლანშეტით. ანუ ხო მიხვდით რა. იქნება პრობლემა, რომ შეიძლება ხმა არ ისმოდეს ბარბარესი. ამიტომაც ვიწვივი შველებო მკვდი. მოკლედ, ეხლა კაი იდეა მომაფიქრდა. ბარბარე, ეხლა მე წავალ. ანასტასია, შენ მანი ხო განდები გაქვს? მოკლედ, მეგობრებო, დავბრუნდი. ხო და იმედი ეხლა უკეთ ისმის ბარბარის ხმა. ბაბა ბაბი ამოიღე ხმა. დავაჯავა. მგონი კარგად უნდა ისმოდეს, არ ვიცი. მოკლედ, ეხლა აქ პაროლი ჩვენ არ ვიცით. თუ იცი? Temizlik falan yaparsın. Zehra sana bir iş bulur. Tamam abla sen ne dersen. დააცადე ახლა დებილი ხო არ არის ის მართლა კაცო ახლა ადამიანი Bir şey sorarsan. ამას გადავაგდებთ რა. პაროლი ცხვი დაწერეთ, ჰა, სვი რომ არ დავწეროთ. Ha bunlar sonuçlara geldikten sonra oldu mu? მინდა მიცის პაროლი. თავში რაღაცა ჩავარტყავ. ხალხო, მოკლედ, რაც მინდა რომ გითხრათ თქვენ. ვაიმე მოვკვდი, ვაიმე. ჩვენ ყავს კიდე ორი მეგობარი. ნატალია და ანი, რომელიც შეიძლება ჩვენ ვიდეოებში დაესწრონ, ოღონდ არ ვიცი დაესწრებიან თუ არა, იმიტომ რომ ზოგს არ უყვარს ვიდეოებში გამოჩენა, ზოგი ისე, ზოგი ისე, მაგრამ აი ბარბარე ხო ჩვენთან არის. Kurtaran biri. მე გითხრათ, ტიკტოკიდან ვარ წასული და იმიტომ რომ აქ ტიპის საერთოდ არა მაქვს. Doğru olanı ანუ yapmaya çalışan biri. არა მაქვს აქტივი და თუ შეგიძლიათ აქტივი მომამატეთ, იმიტომ რომ აქტივი არ მაქვს და მაგის გამო უკვე მაკლებენ ფოლოვერებს. ანუ 100 ფოლოვერზე მაკლია ძალიან, ანუ მთის ხმა, ისე ძალიან ცოტა მაკლია, რომ არ ვიცი. ხო, ბავშვებო, ბარბარე, გითხარი ეხლა რა გაწერია, რომ დაგაფოლოვონ ხალხმა და დამალაიქონ ვიდეო. უბრალოდ ხალხმა მაწერია ბაბი პატარა ასოებით. ხო, ოღონდ მე ფოტოსაც გაჩვენებ თუ როგორია. ბავშვებო, სხვათა შორის ჩვენ სახეს გამოვაჩენთ 1000 ფოლოვერზე. ეხლა ვიცი ეხლა ჯერ კიდევ ძალიან ბევრი გვექნება დასაკრები და მოკლედ, თქვენ არ დაგავიწყდეთ არახის გამოწერა, დალაიქება, ოღონდ ბარბარეს არხს თუ იპოვით. მე აქ ჩავატარე გამოძიება ამ ნომერზე. ნიშნავს ბავშვებო, ნიშნავს, რომ ანუ ნერვები მომეთხარა, მიხვდით? ხო. გაგებინა ანასტასია. ხო, ხალხო, ანუ ეხლა მე ვარ ტუალეტში, ოღონდ პროსტა ვარ შესული თორე რაღაცა. იმას არ ვაკეთებ, ხო? დაპაუზა ვიდეო. ხალხო, პროსტა ტუალეტში შემოვედი, იმიტომ რომ იქ გარეთ ხმაური იყო. დაპაუზე. ხალხო, მოკლედ გარეთ არის ძალიან ხმაური, შესაბამისად მომიწია ტუალეტში შემოსვლა და ბარბარეს ხმა აი ვერა გაიგებთ, უეჭველი ვერ გაიგებთ, იმიტომ რომ შეიძლება ჩემ პლანშეტს ან ტელეფონს წყალი დაეწწოს და მერე მოვკვდე. ხო და თუ მოვკვდები, ყველა მიყვარხართ. ყველა. კითხვა მინდა გითხრათო ჩემს შესახებ. მე ვარ ჯერჯერობით ტიკტოკიდან წასული და ეხა ამ ვიღაცებს ვასწრებ, იმიტომ რომ აქ დიდი ჩაქუჩი და ეხა შეიძლება ის დიდი ჩაქუჩი იყოს აღებული და ეხა მე არ მცადია ვინმეს რომ იმას ქნა, აუ მასწრებენ თას სამივე და იმედია გადაიყრებიან, იმიტომ რომ ის რომ მქონდეს სასახტოვე კი კაი იქნებოდა, მაგრამ ვიღაცა გადავარდა. ბავშვებო, ეხა მე მინდა რომ ვიდეო დავამთავრო, იმიტომ რომ აი უკვე 5 წუთია და გასული რაც. ხო, მოკლედ YouTube არ დამადებინებს ამ ვიდეოს, ამიტომაც ბარბარეს გარეშე ნახვამდის და ამ ვიდეოს მეორე ნაწილი ექნება.